რუსთავი 2-ზე. გაზაფხულის სეზონი ნიჭის დღესასწაულით იწყება. უცნაური, მრავალფეროვანი, მოულოდნელი, სიურპრიზებით აღსავსე შოუ. ნიჭის ნამდვილი კალეიდოსკოპი. სცენაზე გაბწყინებული ხალხში დამალული განძი. ეს ემოცია სცენიდან მოდის. ეს ოვაცია სახალხო ნიჭს ეკუთვნის. გეგა, სოფო, ვანო. სამი განსხვავებული და პრინციპული პოზიცია. ცხარე კამათი რჩეულთა გამოსავლენად. ნიჭიერი, ეს არის შანსი. ნიჭიერი, ეს არის შოუ, რომელსაც დიდხანს ველოდით. 7 მარტიდან, ყოველ ორშაბათს 22 საათზე. ნიჭიერი.